არცნაირი გაურკვეველი ემოციით. სხვათა შორის დაკვირვებული ვარ, რომ ამ ბოლო წლებში რატომღაც მერცხალი თითქოს გაუჩინარდა. მერცხლები აღარ არიან ამ ქალაქში. არ ვიცი თქვენ დააკვირდით თუ არა, იქნება მეჩვენება რამე, მაგრამ ნამდვილად რეალურად ასეა და სხვათა შორის ბევრი მინახავს, ვინც ამასთან დაკავშირებით ჩივის. არ ვიცი ეს რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ დღევანდელ ჩვენ სტუმრებს სწორედ ამ შეკითხვას დაუსვა. ატყობენ თუ არა ისინი იმას, რომ მერცხლები გაუჩინარდნენ ამ ქალაქიდან. სტუმრები კი ძალიან პატივსაცემი ადამიანები, ქალბატონი ნინო ჩხობაძე, მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების თანათავმჯდომარე და პაატა იმნაძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სამეცნიერო ხელმძღვანელი. თემა სპეციფიკური მეთქი გითხარით, ძირითადად ჩვენ დღეს შევეხებით ლუგარის სახელობის ბიოლაბორატორიას, რომელიც თბილისში მდებარეობს და რომელთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა იყო და დღემდე აქამდე არ შემძლარა. ქალბატონო ნინო, ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მე ვფიქრობ, რომ საუბარი კვალიფიციური იქნება. ამის თქმის უფლებას მაძლევს ის, რომ თქვენ მეცნიერები ბრძანდებით, ღრმად ჩახედული იმ საკითხებში, რომელთანაც დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ. თუმცა ამ თავით მე უნდა ვთქვა, რომ არა მგონია ჩვენ ამ დასკვნამდე მივიდეთ დღეს, იმიტომ რომ არის რიგი საკითხების იმდენად სპეციფიკური, რომ თვით ის ადამიანებიც კი, რომლებიც მუშაობენ იმ გარდაწესებულებაში, რასაც ეს ლაბორატორია წარმოადგენს, ხშირად ბოლომდე არ არიან ხოლმე გაცნობიერებულნი სინამდვილეში რა არის და რა იქნება ამ ლაბორატორიაში და რა არის მისი უმთავრესი დანიშნულება. ეს არ არის შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ სპეციფიკა, საიდუმლოება და სწორედ ამ მიმართულებით მინდა დავსვა შეკითხვები დღეს, მაგრამ მანამდე აი იმ პირველ შეკითხვას, რომლის შესახებაც თქვი დაგისვამ თქვენ, მართლა ატყობ თუ არა, რომ აი მერცხლები გაუჩინარდა, არა მარტო მერცხლები გაუჩინარდნენ, ფრინველთა ნაკლებობაა ამ ქალაქში ბოლო წლებში. მოდით მე ვპასუხებ ამას, იმიტომ რომ მე ნაკლებად რაღაც დაკვირვებებს ვაკეთებთ. იყო პერიოდი, როცა საქართველოში ძალიან დიდი მომრავლება ჰქონდა ფრინველების, განსაკუთრებით თბილისში ყვავები იყო ძალიან ბევრი. ეს დაკავშირებული იყო ძალიან ბევრ შემთხვევაში დაბინძურებასთან და მერცხლები მაგ დროს პირველად შემცირდა. იმიტომ რომ გარკვეული კონკურენცია არსებობს. დღეს არის რაღაცა მცირე რაოდენობა მერცხლების. ესეთი პერიოდი ჰქონდა დასავლეთ საქართველოს და ეხლა ემართება აღმოსავლეთ საქართველოს. იმიტომ რომ მიგრაცია, ფრინველები, ზოგადად ფრინველები ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ არიან და ძალიან არ უყვართ, როცა არის დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი. ასე რომ ნებისმიერი სახეობისთვის, განსაკუთრებით ფრინველებისთვის, როცა გაჩახჩახებულია მთელი ქალაქი, მიგრაცია, რომელიც არის, ჩვენ ორი სახეობა გვაქვს, ანუ არის ის მეცხლები, რომლებიც ჩვენთან იზამთრებენ და არის მეცხლები, რომლებიც მოფრინდებიან და მიდიან. და ეს მიგრაციული გზები რაღაცნაირად არ შეცვლილა, უბრალოდ შემცირდა რაოდენობა ფრინველისა, რომელიც მოდის და მიდის და სეზონები შეიცვალა. შეიცვალა დრო მოფრენის, აშკარად ვატყობთ ამას, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილებაა გლობალური და ამას აკვირდება უკვე ბევრი მეცნიერი მთელ მსოფლიოში, რომ რაღაცა ხდება, ანუ უფრო ადრე მოფრინდებიან, ანუ უფრო გვიან მიფრინავენ, აი ეს არის კლიმატური პირობებთან კავშირში. და ვერ ასწრებენ ზოგ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, გაზაფხულში გამოჩეკვას, იმიტომ რომ ძალიან მაღალი სიცხეები როცა არის და განსაკუთრებულად მაღალი სიცხეები იყო წელს ზაფხულში თბილისში და არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოში ასეთი ექსტრემალური ტემპერატურები, ასეთი ხანგრძლივი პერიოდით იშვიათად რო ყოფილა საქართველოში, 50 გრადუსზე ზემოთ ადიოდა ზოგ მონაკვეთებზე საქართველოს ტემპერატურა. ამ დროს ფრინველებს პირველი ნიშანი არის იმისა, რომ ფრინველებს ძალიან უჭირთ. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს, უბრალოდ როგორც კი სტაბილიზაცია, რაღაცა სტაბილიზაცია მოხდება ამ ჩვენ სამყაროში, შეიძლება ისევ გაჩნდეს, მაგრამ შეიძლება არ გაჩნდეს იგივე სახეობა. თუმცა ბოლო პერიოდში გავაჩინეთ, აღმოვაჩინეთ, რომ საქართველოს თბილისის გარეუბნებში გაჩნდა ღამურები. ბევრმა შეამჩნია ეს. ღამურა საერთოდ ნიშანია იმისა, რომ გარეუბნებში სუფთა ატმოსფერული ჰაერია, იმიტომ რომ ღამურა აძლევს იქ, სადაც არის დაბინძურებული ჰაერი.
და ამის გამრავლება რაღაცა ნიშანია, ანუ დატვირთული არის ცენტრი ქალაქის და არ არის დატვირთული გარეუბნები, ეთყობა. და მოხდა ცენტრიდან გადინება გარეუბნებში. გარეუბნებში არა, სახეობები ესე ინაცვლებენ რა. ამიტომ არის რომ შემცირდა, მაგრამ მართლა შემცირდა ფრინველთა სახეობა რა. საქართველოში განსაკუთრებულად შემცირებული. ხო, თქვენ ამას უფრო ხედავთ რა თქმა უნდა მეცნიერები ბრძანდებით, მაგრამ აი ჩვეულებრივი მოქალაქისათვის, როცა თვალში საცემია ყოველგვარი დაკვირვების გარეშე, ასე ვთქვა, და მეცნიერული კვლევების ჩატარების გარეშე უკვე მეტყობა ძალიან ისეთი არის. აქ ორი ფაქტორია, გარდა დაბინძურებისა ხმაურია. მერცხლები როცა მოფრინდებოდნენ თბილისში, აკეთებდნენ ბუდეებს ისეთ ადგილას, სადაც ნაკლები ხმაური იყო. დღეს ხმაური ქალაქში არის ყველგან. აი ამ ტრანსპორტის მოძრაობიდან გამომდინარე ხმაურია. ხალხი ქუჩებში, ვისაც ფანჯრები გადის ცენტრალურ ქუჩებზე, ვერ იძინებენ, იმიტომ რომ მუდმივი ხმაურია. ასეთ დროს ფრინველი იშვიათად რომ ბუდეს გაიკეთებს იმ ადგილას, სადაც შეჩვეული იყო. ქალბატონი, თქვენ დასავლეთ საქართველოს ახსენეთ, აღმოსავლეთ საქართველოს, ესე იგი ეს მარტო თბილისის სპეციფიკა არ არის, არამედ გარკვეულად გამქრალი იყო დასავლეთ საქართველოშიც რაღაცა პერიოდი, ნუ იქ სხვადასხვა ზემოქმედებებში ბოლომდე არავის არაფერი არ შეუსწავლია რა მოხდა. თქვენ ალბათ მიმიხვდით, მე ეს შეკითხვა რატომ დავსვი, არის თუ არა ეს რამენაირად დაკავშირებული, ან ხომ არ არის რამე კავშირები მოვლენასთან, რასაც ქვია თქვათ იგივე ლაბორატორია, ლაბორატორია ქარაფშუაში არ არის გეუბნები და ეს არის პრობლემები გლობალური ცვლილების და პრობლემა იმისა, რაც მოხდა ფრინველებში ზოგადად, ეს არის ფრინველის გრიპს რო უძახოთით და პრობლემები რაც ჰქონდა, ძალიან ბევრი ფრინველი დაიღუპა, არა მარტო საქართველოში, ბევრ ქვეყანაში და რაოდენობრივად შემცირდა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთან გამოსაზამთრებლად კი არა, ზაფხულის პერიოდში მოდიოდა მერცხალი და ამ ხმაურში დაბინძურებაში, რაც ქალაქში ხდება, რა თქმა უნდა ესენი შემცირდება. რამე ისეც ხომ არ გრძნობენ ისინი, რასაც თქვა, ადამიანები ვერ გრძნობთ და არც ვიცით. ისინი გრძნობენ იმას, რომ კლიმატი იცვლება დედამიწაზე და ადამიანებმა ჯერ ეს ვერ აღიქვეს. კარგი, ბატონო, ესე იგი ჩვენ მაინც ძირითადად ვისაუბრებთ ლაბორატორიასთან დაკავშირებით, მაგრამ არა მარტო ლაბორატორიაზე, აი თქვენნაირი ძვირფასი სტუმარი ყავს გას ბატონო, ნუ ბევრი პრობლემა დაგროვდა ალბათ აი თქვენი კვლევის მიმართულებით. Ну და რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ, ჩვენ მოგცემთ რა თქმა უნდა მისაშუალებას, რომ უთხრათ საზოგადოებას. მანამდე კი მინდა ვნახოთ ერთი პატარა ფრაგმენტი ლაბორატორიის გახსნა მეორე სიუჟეტში. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ სასნობარო ლაბორატორიას რიჩარდ ლუგარის სახელი მიენიჭა. ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში ლუგართან ერთად მონაწილეობა საქართველოს პრეზიდენტმა და ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა მიიღეს. ლუგარის განცხადებით, მისთვის დიდი პატივია, რომ ლაბორატორიას მისი სახელი მიენიჭა. მისივე თქმით, ქართველებთან მეგობრობა, თანადგომა და პარტნიორობა მისთვის ბევრს ნიშნავს. სიტყვით საზოგადოებას მიხეილ სააკაშვილმა მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნული ლაბორატორია ბევრ მეცნიერს გაზრდის. დღესვე ლუგარმა და ვებერმა დაავადებათა კონტროლ ის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა ჩაუყარეს საფუძველი. აი რა განსხვავება ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის, იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდემ მომავალში. ეს იმათ გასაგონათმაო, ვიცი ძახში რომ ო რა განსხვავება ამერიკა რუსეთში, ძალიან დიდი განსხვავებაა. ამ ინსტიტუტით საქართველო კუთვნილ ადგილს დაიმკვიდრებს ისტორიაში. მისი მეშვეობით ათასობით სიცოცხლის გადარჩენა მოხდება. საქართველოს ექნება შესაძლებობა, რომ ისრუნოს ჯანმრთელობაზე თავისი მოქალაქეებისათვის და ამავდროულად ამიმართულებით რეგიონში ლიდერი გახდეს. ასეთი იყო გახსნა, გასაგებია ვთქვათ რიჩარდ ლუგარი, თუმცა გასაგები რატომ არის, მაგრამ მაინც გასაგებია, იმიტომ რომ აი მეორე სუდი, ახლა ბატონ ბადა, ახლა დაგისვა შეგიძლიათ. მეორე სტუმარი თავდაცვის მინისტრის თანაშემწე, რომელიც ენდრიუ ვებერი იყო. და სააკაშვილის აი ეს პარალელები საბჭოთა კავშირთან და ამერიკასთან.
ხომ არ იყო რაღაცა ესეთი სააგაშვილის პარალელებში ქვეცნობიერი მომენტის ამოვარდნა და რატომ თავდაცვის მინისტრი, რა შუაშია თავდაცვის მინისტრი, ხომ არ ნიშნავს ეს იმას? ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ამ ლაბორატორიაში დევს რაღაცა სამხედრო ინტერესი? რატომ ლუგარი დაიწყოთ აქედან? იმიტომ რომ ეს იყო ორი სენატორი, ნანი და ლუგარი, რომელთა ინიციატივა იყო საბჭოთა კავშირი, როდესაც დაიშალა და უპატრონოდ დარჩა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ბირთვული, ქიმიური და ბიოლოგიური, ასე ვთქვათ, პოტენციალის მქონე უამრავი საწარმო თუ სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი. ნანმა და ლუგარმა შეიმუშავეს პროექტი, რომლითაც ყოფილ საბჭოთა კავშირში ეგრეთ წოდებული გაურცელებლობის პროექტი იყო, რითიც ეხმარებოდნენ საბჭოთა კავშირში, ვთქვათ, როგორც ბირთვული საწარმოების და ბირთვული ინსტიტუტების დაცვის გაძლიერებას, ასევე ქიმიური, ასევე ბიოლოგიური. და კიდევ ერთი დიდი ნაწილი ამისი იყო, რომ ეს მეცნიერები დარჩენილიყვნენ თავის ადგილას და არ წასულიყვნენ, თქვათ, ისეთ ქვეყნებში, როგორიც, თქვათ, მაშინ იგივე ერაყი იყო, ანუ ისე, იმიტომ რომ ყველა არის დაინტერესებული ასეთი მეცნიერების მიზიდვით. ეს პროექტი იყო ნანის და ლუგარის. ამას ახორციელებდა როგორც თავდაცვის დეპარტამენტი, იმიტომ იქ არის სპეციალური სააგენტო, რომელსაც საფრთხის შემცირების სააგენტო ქვია. ეს აგენტო აფიც ამას და სხვა შორის პირველი პროექტი განხორციელდა, თქვათ, მე ბიოლოგიაზე უკეთესად ვიცი ვიდრე სხვა პროექტები. პირველი პროექტი განხორციელდა რუსეთში, ეს იყო ვექტორი, არის ასეთი ნოვოსიბირსკში, რომელიც არის, თქვათ, მეოთხე დონის უსაფრთხოების ლაბორატორია. აქვე ვიტყვი გასხვავებები რა არის, პატარა ესეთი მესამე დონის ლაბორატორია მუშაობს იმაზე, რაც ჩვენთან არის ქვეყანაში შიგნით, მეოთხე დონის უსაფრთხოების ლაბორატორია მუშაობს იმაზე, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არ არის, მაგალითად ებოლას ვირუსი ან ლასას ვირუსი. ასეთ საბჭოთა კავშირში იყო სულ ორი, ერთი იყო ვექტორი, რომელიც იყო, თქვათ, ნოვოსიბირში, იყო კიდე სამხედროებს ჰქონდათ ესეთი ლაბორატორია რუსეთში, რომელიც დღესაც არსებობს, და სხვა შორის ბელორუსიას ჰქონდა კიდე მეოთხე დონის ლაბორატორია, რომელიც ლასას ვირუსზე მუშაობდა ძირითადად. დანარჩენ ქვეყნებში და მათ შორის თბილისში, ასათიანის ქუჩაზე, სადაც შავი ჭირი, ახლა ბევრმა თბილისელმა იცის, სად იყო შავი ჭირი ერქვა მას, ჩვენ 80-იან წლებში, როდესაც აი მოსკოვის ოლიმპიადა იყო, მაშინ ძალიან ეშინოდათ, ასე ვთქვათ, რომ შემოვიდოდა რამე ესეთი ეგზოტიკური ვირუსები საბჭოთა კავშირში. ამიტომ აი ეს, რასაც თქვენ მესამე დონის ლაბორატორიას უძახით, დღეს ასათიანის ქუჩაზე მესამე დონის ლაბორატორია არსებობდა, რომელიც უბრალოდ 80-იანი წლების ბოლოს უკვე იმას მუდმივი განახლება ჭირდება და მუდმივად, ასე ვთქვათ, მოვლაპატრონობა სამწუხაროდ არაფუნქციონირებადი გახდა და ამიტომ ჩვენი ძულებული ვიყავი ძალიან ბევრ, ვთქვათ, ვირუსოლოგიაზე ძირითადად შეგვეწყვიტა მუშაობა, მაგრამ გრძელდებოდა მუშაობა ისეთ დაავადებებზე, რომელიც ენდემურია, ანუ დამახასიათებელია ჩვენი ქვეყნისთვის. და აი სწორედ ნან ლუგარის ინიციატივის ფარგლებში პროექტი რუსეთის შემდეგ განხორციელდა ყაზახეთში, დღემდე მიდის, შემდეგ უზბეკეთში, ყაზახეთს მერე დაიწყო საქართველოში, მერე უზბეკეთში დაიწყო, ამჟამად მიდის პროექტი აზერბაიჯანში და სომხეთში, ასევე უკრაინაში იყო დაწყებული პროექტი, მაგრამ ნუ გარკვეული მიზეზების გამო გაჩერდა და ეხლა მგონი ისევ თავიდან იწყებენ. ანუ ეს არის რა, ადამიანები, ვინც, ასე ვთქვათ, მუშაობენ სახიფათო ბაქტერიებზე, იმუშაონ უსაფრთხოდ და იყვნენ დაცულები. აი ეს არის მთავარი აზრი ამ პროექტის. კი ბატონო, თქვენ საინტერესო რამ ბრძანეთ, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ანალოგიური ტიპის, ასე ვთქვათ, დაწესებულებები დარჩა უპატრონო და მიტოვებული, ამერიკელებმა გადაწყვიტეს, რომ რაღაცნაირად მიხედონ ამას, ხო? ხო, თუ საშიშროება მესმის. თელი სოფლიოსთვის არის. კი, რომ ნუ რაღაც არ მოხდეს, ხო? დიახ, რაღაც არ მოხდეს. იგივე ხდებოდა ქიმიურზე. არ გავწერა და არ თქვა და მე ვიტყვი, რომ ქიმიურზე და რადიაციულ უსაფრთხოებაზე ისევე ხო ამერიკელების დახმარება ბევრ ქვეყანაში, მაგალითად პირველი ამერიკული დახმარება გაუწიეს სომხეთის ატომურ ელექტროსადგურს, დაცვითი მექანიზმები გაუძლიერეს
და ის უკვე დიდხანია დახურული უნდა ყოფილიყო და იმიტომ რომ იყო მეორე ტიპის, ზუსტად იგივე ტიპის არის როგორც იყო ჩერნობილი და გაძლიერება მოხდა დაცვითი სისტემების იქ. Да, ჩვენთან ქვეყანაში განხორციელდა ისევ და ისევ ამის მეშვეობით შესანახის გაკეთება მცხეთაში დამატებით რადიაციული წყაროებისთვის და გაკეთდა კონსერვაცია, ანუ მთლიანად დაიხურა და დაბეტონდა აქტიური ნაწილი მცხეთის სასწავლო რეაქტორის. ანუ ეს იყო ზუსტად ის თანხები, რომელიც იყო მიმართული იმისთვის, რომ უსაფრთხოება რაღაცნაირად ყოფილიყო დაცული, მაგრამ ბაქტერიოლოგიურ მუშაობასთან დაკავშირებით მე ნამდვილად არ მქონდა ეს ბოლომდე ეს ინფორმაცია რა იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ქიმიურზე დავიწყეთ ამაზე მუშაობა და ჩვენთან ქიმიური სამარხი საშიშ ქიმიური ნივთიერებების იყო იალღუჯაზე და ეხლა მაგალითად გაეროს პროგრამა უცელდება იმაზე, რომ რაღაცა ნაწილი ამ ქიმიური საფრთხეების იყოს გატანილი საქართველოს ტერიტორიიდან, რაღაც ნაწილი ძალიან ბევრი გაიტანეს, იმიტომ რომ შესანახი სამწუხაროდ ისეთ მდგომარეობაშია, რომ იმას სერიოზული რეაბილიტაცია ჭირდება და იმას სერიოზული გაკეთება უნდა, იმიტომ რომ ეს საფრთხეები არსებობს კიდე ქიმიურ საფრთხეებასთან დაკავშირებით. ფაქტი ერთია, რომ კიდევ ერთხელ ჩანს, რომ ეს არ იყო რაღაცა განსაკუთრებული პროგრამა საქართველოსთვის, ეს იყო მთლიანად მომართული იმისთვის, რომ მთლიანობაში შეენარჩუნებია თუ საფრთხეება, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, უსაფრთხოების სისტემები ნამდვილად მოიშალა ყველა ქვეყანაში. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ აი გახსოვთ თქვენ ალბათ ირანის ატომურ პროცესთან დაკავშირებით რამდენი არის ბიოლოგიური პრობლემები. ესე იგი, რაზე იყო ლაპარაკი? ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ირანი, როგორც აცხადებდა, აშენებდა მშვიდობიან ატომს, ხდებოდა გამდიდრება ურანისა იმ დონეზე, რაც ჭირდება მშვიდობიან ატომს, ხო? მაგრამ მთელი დასავლეთი და განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატები შეშფოთებული იყო, იმიტომ რომ ეს შესაძლებელია ახლოს იყოს იარაღთან, ხო? იმიტომ რომ ერთი პროცესი ერთია, ხო? რა თქმა უნდა. ახლა ქიმიური იარაღი, ბაქტერიოლოგიური იარაღი, ეს ყველაფერი ამ ლაბორატორიებში გაკეთდება, ხო? რომელიღაც ლაბორატორიებში გაკეთდება. არა, ქარხნებში გაკეთდება უკვე. უკვე სხვანაირი სისტემა კი არის დაახლოებით, მაგრამ საქართველოში ამის პოტენციალი უკვე დაკარგული იყო თავის დროზე, იმიტომ რომ იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი გარდაშავი ჭირი და შავჭეს ჩვენ არ შევხებივართ გარემოს დაცვა მაშინ, მაგრამ ვეხებოდით ტაბახმელას და შევეხეთ ბაქტერიოფაგს, იმიტომ რომ იქ პრობლემები იყო, გარკვეულად გადაკეთება დაიწყეს ხალხმა და საფრთხეები, რომელიც მაგალითად ბაქტერიოფაგს ჰქონდა, ესეთი რაღაცა მას ჰქონდა პირველი გამწმენდი ნაგებობა, რომელიც არ იძლეოდა საშუალებას შტამების გასვლისა, ну, ნაკლებით შეიძლება ვირუს ბაქტერიების თუ ასაზრისით უფრო ნაკლები ყოფილიყო დამძლებ, მაგრამ პირველი გამწმენდი ჰქონდა და როცა 90-იანი წლების დასაწყისში იქ ჩაის დაფასოება დაიწყეს. ეს იყო პრობლემა. ნამდვილად პრობლემა იყო, იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ გამწმენდი ნაგებობა, რომელიც ჰქონდა ბაქტერიოფაგს. გაკეთებული ერთ-ერთი უნიკალური გამწმენდი ნაგებობა. მე დაიწყეს კონსერვების გამოშვება, მე შამპანიური ცეხი გაიხსნა და ასე შემდეგ. გარკვეული პრობლემები იყო. ესეთი საინტერესოა ძალიან. ბატონო ბატონო. თქვენ ხელმძღვანელობთ ამ ლაბორატორიას? დიახ. ეს გადაცემა მართალია პირდაპირ ეთერში გადის, მაგრამ ნებრივია რომ იწერება, ხო? რა თქმა უნდა. და ის შეიძლება გამოშთოს 1 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ და ალბათ 100 წლის შემდეგ. რა თქმა უნდა. თქვენ შეგიძლიათ სრული პასუხის მსგავსობით განაცხადოთ, რომ იქ სამხედრო საქმესთან შეხება არ არსებობს? ამას ვაცხადებ აბსოლუტური პასუხის მსგავსობით, იმიტომ რომ არათუ სამხედრო საქმესთან, არამედ ეგრეთ წოდებული დღეს არის ძალიან ესეთი ტერმინი dual-use ქვია, ანუ ორმაგი გამოყენების ტექნოლოგიები. ეს არის ლაბორატორია, რომელიც აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, მუშაობს დიაგნოსტიკაზე, პროფილაქტიკაზე, კვლევები, რომელიც აქ ტარდება, არავითარ შემთხვევაში არ არის დაკავშირებული არაფერთან, რაც შეიძლება იყოს არათუ სამხედრო გამოყენების, არამედ ორმაგი გამოყენებისაც კი, ანუ სამშვიდობოც და სამხედროც. აი ასეთებზეც კი არ მუშაობთ ჩვენ იქ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი კონტროლის ქვეშ.
ეს კონტროლი მაგალითად ხა ჩვენ გვაქვს იქ 1 2 3 ლაბორატორია რომელიც არის ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მიერ აკრედიტირებული ეს იმას ნიშნავს რომ ისინი ყოველწლიურად გადიან ასე ვთქვათ გარე აუდიტი ჩამოდის და ნახულობს რას ვაკეთებთ როგორ ვაკეთებთ რა ნერად ვაკეთებთ აი ხა მე 4 ლაბორატორია გაერთიან და კიდევ ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის ასე ვთქვათ აკრედიტაცია მიიღო კიდევ 3 ლაბორატორია რომელიც ასევე ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის სხვადასხვა ქსელებშია ამიტომ ისინიც გადიან ამ კონტროლს გარდა ამისა რა ვთქვა ახლა იქ იმდენი ვიზიტორი გვყავს სოფლიოს ყველა კუთხიდან ნუ ამერიკელები რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორები რომლებიც იქ მუდმივად არიან ფაქტიურად გარდა ამისა ჩვენი სომეხ კოლეგები, აზერბაიჯანელი კოლეგები, რა ვიცი, ყაზახები ბევრჯერ იყვნენ ორმა რუსმა მეცნიერმა იმუშავა შარშან და შარშანწინ ორ-ორი კვირა იყვნენ ჩვენთან იქ ლაბორატორიაში გარდა ამისა ნუ ეხლა ჩემი ერთ-ერთი წელიანი ახლო მეგობარია პროფესორი რუსი ანისიმოვი რომელიც ასე ვთქვათ იქ იყო რომელიც ერთ-ერთი ცნობილი რუსი ჩუმოლოგი ანუ შავიჭირის სპეციალისტია არავის არასოდეს არაფერი ასე ვთქვათ და მეორეც არის იცით რომ აი რა იყო საქართველოს საშიში სადაც შეიძლებოდა რაღაცა დამზადებულიყო ვთქვათ იარაღის მაგვარი იგივე ბაქტერიოფაგი შეიძლებოდა იმიტომ რომ ძალიან იარაღი რა არის იარაღის დამზადება არის რა სინჯერაში რო გქ რაღაცა ცოტა ბაქტერია, ხო, იმით შეიძლება, ნუ კი, რა თქმა უნდა, ვიღაცა ალბათ გახატო. იარაღი არის, რომ ბევრი უნდა კონდეს ის და ბევრი რო კონდეს, საჭიროა დიდი მოცულობის ფერმენტორები ქვია, რომელიც აი თქვათ იგივე ტაბახმელის ბიოკომბინატში იყო ძალიან დიდები, იგივე ბაქტერიოფაგს ქონდა ეს ძალიან დიდი ფერმენტორები. ის მართლაც ისე იყო ჩაფიქრებული თავის დროზე, რომ თუ საჭირო გახდებოდა, ისინი კიდე ერთხელ ამბობ, საბჭოთა პერიოდში არ იყვნენ ჩაბმულები სხვა იარაღის წარმოებაში ასეთი იყო ყაზახეთში იყო უზარმაზარი ქარხანა რომელიც სხვა შორის ასევე ამერიკელების დახმარებით გადაკეთდა სამშვიდობო მიზნებისათვის და მაგრამ მათი გადაკეთება ძალიან ადვილი იყო სულ რაღაც 24 საათში იმისათვის რომ იარაღი წარმოებინათ ანუ ამას ჭირდება აღჭურვილობა კი, იგივე და ძალიან სწრაფად შეიძლებოდა გადაკეთება. მაგრამ ამას ჭირდება აქტიურობა. აქ ესეთი აქტიურობა ჩვენ არ. ესეთი აქტიურობა ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს იქ. მაქსიმალური რაც ჩვენ შეგვიძლია იქ რაღაც ბაქტერია გამომრავლოთ, ეს არის იმას, რასაც ამიტომაც იყო რა თქვა იგივე იმ პერიოდში თქვენ არ ჩვენ არ ჩელდებოდა თქვა ის რაღაც წესები, იმიტომ რომ ჩვენთან იყო ლაბორატორია. იგივე საფშთა პერიოდში შავი ჭირის ლაბორატორია. თუმცა ტაბახმელაზე ცელდებოდა ტაბახმელაზე პირადად წარმოება იყო. ნამყოფი ვარ და პირდაპირ ვიცოდი რა სიტუაციაა. წარმოება იყო იქ და იმიტომ. სიტუაციაში დამხვდა 90 წლებში. რამდენი პროცენტით უშვებთ თქვენ იმას, რომ აი თქვენ ხელმძღვანელი დღეს ამ ლაბორატორიისა თლიანად ვერ ფლობდეთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ლაბორატორიაში. ნუ შეიძლება ეს იყოს ფრაგმენტი. აბსოლუტურად მესმის. ისეთ რაშია საქმე. აქ არის იმდენად როგორ გითხრათ, რთული წესებიში და ამიტომაც არის რომ თქვათ შიგნით მუშაობა. თავარი და ძირითადი მე გეტყვით თქვენ ეს არის რა, ვინ მუშაობს შიგნით? ანუ ის ადამიანი ვინ შეგნით მუშაობს და თუნებას მომცემთ აი უბრალოდ მაგალითს მოგიყვანთ ერთი იმიტომ რომ ხშირად ამბობენ ხოლმე ხოლმე განლაგებაზე თქვათ ლაბორატორია სად უნდა იყოს ახლა ასათიანზე იყო შავიჭირი ამდენი წელიწადი და დიდი პროფესიონალიზმის წყალობით არავინ არ გამხდარა შეგნით ავად იმიტომ რომ დაცვის საშუალებები პრაქტიკულად არ იყო ახლა ჩვენ გვაქვს გადასარევი დაცვის საშუალებები იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდება ასე თქვათ ბოქსი ქვია, რომელშიც შიგნით მუშაობდა, იქიდან გარეთ არაფერი არ გამოდის, მაგრამ ეს კიდე მე ოთახში ხდება, რომელიც ეს ოთახიც ბოქსია, ასე ვთქვა და იქიდან არაფერი გარეთ ვერ გამოვა. ეს ყველაფერი რა წნევების სხვაობით რეგულირდება, ნუ ამაში ძალიან დიდი ტექნოლოგიებია. თავარი არის რა, ადამიანი რომელიც შიგნით მუშაობს. და თუნებას მომცემთ მოგიყვებით ისტორიას, ძალიან მოკლედ ვიდრე მოყვებით მაგ ისტორიას და რამდენი ადამიანი მუშაობს უსაიდუმლო არ არის? არა, საიდუმლო არ არის. ეს არის დაახლოებით 70 ჩვენი მეცნიერ მუშაკი და დაახლოებით 30-მდე ინჟინერ ტექნიკური პერსონალი. ანუ სულ 100 კაცის ფარგლებში არის ლაბორატორიაში მომუშავეები. და იცით რომ ეს გახსოვთ ალბათ ატიპიური პნევმონია 2003 წელი იყო ეს ძალიან გავრცელდა რომ SARS-ი ასე დაავადდება რომელიც თან სოფლიოში ძალიან უცებ გავრცელდა
რამაც გამოიწვია სხვა შორის ძალიან ბევრი დაჩქარება სოფლიოში, იმიტომ რომ აღმოჩნდა თუ სადმე რამე გაჩნდა საშიში, ის შეიძლება უცებ მოედოს სოფლიოს, იმიტომ რომ დღევანდელი მიმოსვლა, დღევანდელი თვითვრინავი, ასე ვთქვათ, 2 საათი, 3 საათში კაცი ადრე თუ შავჭირის ეპიდემიას უნდებოდა ჩინეთიდან ევროპამდე მოღწევას თვეები, ეხლა საათებში მოვა. რა თქმა უნდა. აი სარსი რო გაჩნდა, სხვა შორის სარსი უკვე დამარცხებული იყო. როდესაც ერთ-ერთი გოგონა, რომელიც მუშაობდა ჩინეთის ერთ-ერთ მესამე დონის ლაბორატორიაში, ჩინელებს ბევრი აქვთ, ამ გოგონამ დაინახა რაღაცა, ეს თვითონ სარსზე არ მუშაობდა, სხვა რამეზე მუშაობდა იქ. რო ვიღაცამ დაარღვია რაღაც ესე რაღაცა ეგდო თქვათ და უკვე ხელთათვან გახთილმა ეს აიღო და ჩააგდო უსაფრთხოების ყუთში. ეს გოგონა გამოვიდა ლაბორატორიიდან, დაჯდა მატარებელზე, შაბათკვირა იყო და წავიდა დედამისთან 500 კილომეტრში პეკინიდან. 500 კილომეტრში პეკინიდან მატარებელში მგზავრობდა და ეწყო ამას, ასე ვთქვათ, სიმპტომები. მატარებელში გადაზდო რამდენიმე ადამიანს, ოჯახში წევრებს მივიდა და გადაზდო დედამისს, გადაზდო მამამისს, გადაზდო ოჯახის წევრებს და მეზობლებს. საბოლოოდ ეს გოგონა გადარჩა, ძალიან ძიმე დაავადება იყო, მოგესალმებით, ბევრს კლავდა, სამაგეროდ ოჯახის მთელი წევრები ამოწყდა. ანუ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ლაბორატორია სად არის და როგორ არის. პირველი, ვინც დარტყმის ქვეშ არის, ეს არის თანამშრომელი, რომელიც იქ მუშაობს. რომელმაც უნდა მაქსიმალურად დაიცვას, ასე ვთქვათ, ყველანაირი მუშაობის წესები. იმისაც, რომ პირველ რიგში თვითონ არ გახდეს ავად და მერე ის პირველ რიგში ვის გახდეს ავად? სახში მივა, ხო? უცებ ეს ქიმიური მოწამვლა ხო არა, რომ იქ რაღაცა მოუვიდეს, ინკუბაციაში იქნება, გადაზდებს თავის ოჯახის წევრებს. ამიტომ ჩვენთვის მთავარი მნიშვნელობა და სულ აი ჩვენი კოლეგები თქვათ უკვირთ ხოლმე ეს, იმიტომ რომ ესეთი მკაცრი წესები, რომელიც ჩვენ გვაქვს იმისათვის, რომ თქვათ ადამიანს როდის უშვებთ საშიშ მიკრობებთან, როდესაც 1-3 წელიწადი მაინც იმუშავებს თქვათ ჩვეულებრივ მიკრობებთან. ანუ იმას ყველაფერი უკვე უნდა ქონდეს მიჩვეული, ხელები ყველაფერი, ასე რომ სიფრთხილე, სიფრთხილე და სიფრთხილე პირველ რიგში როცა მუშაობ. ეს ახალი ტექნოლოგიები ჩვენ გვაძლევს აი კომბინაციას, თორედ რომ გარდა ამათი კარგი სამუშაო ტექნიკისა, კიდევ არის რა, კარგი დაცულობა, რომ ამას რო შეცდო მომოუვიდეს, მაინც რო არ გახდეს ავად. აი ეს არის მოკლედ რო გითხრათ ამ ახალი ლაბორატორიის განსხვავება ჯორი. რისკები მაინც არსებობს, რა თქმა უნდა, და ამ რისკის შესაბამისი ანაზღაურება თუ აქვს? ხო, ანაზღაურება, ხო, სამწუხაროდ ანაზღაურებას ვერ ვიტყვირო, ახლა შესაბამისი არის ნამდვილად ამ რისკის, მაგრამ აქ ძირითადად მოდიან, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებისთვისაც ეს არის, როგორ გითხრათ, ეს ადამიანები ისეთ მუშაობდნენ მაშინ, როცა საერთოდ არაფერს არიღებდნენ, როდესაც 90-იან წლებში, როდესაც ხელფასები რაღაც მიზერული იყო და იმასაც თვეობით ვერ ვიღებდით. ეს ადამიანები მაშინაც მუშაობდნენ და ბოლო შავიჭირის კულტურა 1992 წელს ომის დაუბედურების დროს არის სამცხე-ჯავახეთში, სადაც ჩვენ ბუნებრივი კერა გვაქვს. იქ წარმოიდგინეთ იმ დროს უაზიკებით რო წახვიდოდი საველე სამუშაოებზე, იმ დროს მოიხსენებათ ეს რას ნიშნავდა, რას რისკებთან იყო. აი მაშინ გამოყვეს ჩემმა თანამშრომლებმა, მაშინ სამცხე-ჯავახეთში კერა გვაქვს ჩვენ შავიჭირის და მე 97 წელს ასევე იქ გამოყვეს, თქვათ, მადატაპას მთა არის ესეთი იქ, სადაც კერა გვაქვს ხოლმე. ასე რომ ეს ადამიანები მაშინაც კი მუშაობდნენ, ეხლა რა თქმა უნდა პირობები გადასარევია, შიგნით მითუმეტეს ხელფასი საკმარისი რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ნუ ხელფასი არასოდეს არ არის საკმარისი, მაგრამ მაინც. მაგრამ ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც ნუ თავის საქმეში შეყვარებულები არიან. და ბუნებრივი როტაცია როგორ ხდება? ახალი თაობის აღზრდა როგორ ხდება? საბედნიეროდ იგივე თქვათ აი ამ პროგრამებმა თქვათ ჩვენი პარტნიორების დახმარებით ახალგაზრდებისთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა ის, რომ უმრავლესობა ახლა ვინც არის იქ საშუალო თაობა და ახალგაზრდა თაობა, მათ საშუალება ჰქონდათ, რომ ძალიან ბევრი და ხანგრძლივი ჰქონდათ მივლინებები იგივე შეერთებულ შტატებში, ევროპის ქვეყნებში. უმრავლესობა მათგანი მომზადებულია, ვთქვათ, ისეთ სამეცნიერო ცენტრებში, სადაც ოცნებობენ ადამიანები მოხვედრაზე, ყოველგვარი ქართული მხარის და ფინანსების გარეშე. ამიტომ ამ ადამიანებმა ისეთი სწავლა განათლება მიიღეს, ასე ვთქვათ, მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, რომ მათი სხვა შორის ყოველას უკვირს, რომ ისინი არც ერთი არ დარჩენილა, სულ ყველა ბრუნდება ჩვენთან სამუშაოდ. ადამიანებს რაღაც თავის საქმე უყვართ, თავის ქვეყანა უყვართ და უმრავლესობას ჰქონდა შეთავაზება სხვა შორის, რომ დარჩენილიყო.
და უმრავლესობა ალბათ ახალგაზრდაა, ხო? უბრალოდ კი ახალგაზრდები არიან, რომლებიც დაბრუნდნენ და აქ, ასე ვთქვათ, აკეთებენ თავის საქმეს. გადადონინო, რაღაც მაგრება. არა, მე მინდოდა, იმიტომ რომ თავის დროზე როცა ეს ლაბორატორია კეთდებოდა, ჩვენ მქონდა გარკვეული პროტესტი ორგანიზაციაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს ყველაფერი იყო ძალიან დახურული და ინფორმაცია საერთოდ არ იყო. მეორე საშიშროება და საფრთხე ჩვენთვის იყო ის, რომ გარემოს მოქმედების შეფასების პროცედურა ამ ლაბორატორიამ არ გაიარა, როცა ჭირდებოდა. ჩვენ უბრალოდ ცოტა მოგვიანებით გავიგეთ, რომ ამერიკელებმა თვითონ ჩაატარეს თავისი პროცედურით, მაგრამ საქართველოს პროცედურა ბოლომდე არ იყო გაკეთებული და რაღაცა ძალიან სიბნელით იყო ეს ყველაფერი მოცული, იმიტომ რომ საფრთხე აქედან იწყება, როცა არ იცი ზუსტად როგორ იქნება დაცული თუ არა და რაღაცა ობიექტს ხედავ, რომელშიც ჩვეულებრივ მოკვდავს არ უშვებენ და არ შეიძლება რომ შეუშვან სინამდვილეში, იმიტომ რომ მაინც აქვს მას თავისი შეზღუდვები და არ შეიძლება ადამიანი შედიოდეს იქედან და არ შეიძლება როგორც ბაქტერიოფაგში ხდებოდა, ნუ საკონსერვო ქარხანა და რაღაცები ქონდა და გახსნილი. შესაბამისად იყო ეს საფრთხეები და დღესაც გარკვეული ეჭვები ყოველთვის არის, იმიტომ რომ ჩვენ ბოლომდე გახსნილი რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ იყოს, მაგრამ ბოლომდე დაცული მაინც უნდა იყოს გარე პერიმეტრიც კი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ არ უნდა იყოს იქ შეღწევადობა არანაირი. და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ როცა ეს გადაეცა ჯანდაცვის სამინისტროს, ეს კონტროლი ბოლომდე იქნება განხორციელებული, იმიტომ რომ გარკვეული პროფესიონალები კი არა, კარგი პროფესიონალები ჩვენ მაინც ყავს ამ დარგში. და თავისთავად მაინც ვფიქრობ, რომ თავის დროზე რომ ყველა პროცედურა კარგად ყოფილიყო ჩატარებული საქართველოს მხრიდან, ამდენი ეჭვები და ამდენი მითქმა-მოთქმა ამასთან მიმართებაში არ არის. საფრთხე ყოველთვის იქნება, სანამ დაცვა არ იქ, დაცვა ყოველთვის იქნება ამ ლაბორატორიაში და აუცილებლობაც არის, რომ აუცილებლად იყოს და უფრო მეტიც ვთვლით, რომ მათ შესაბამისი ანაზღაურებაც უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ თავისთავად ზოგადად ბატონი პატასწორად ბრძანებს. ყველაზე დიდი საფრთხე თანამშრომლებთან არის, რომლებიც ესეთ ასე ვთქვათ ბაქტერიებთან აქვთ შეხება. მაგრამ ის რომ საქართველოში პირობები იცვლება და ჩვენთან იცვლება ის მომენტი, რომ ზოგადად შეიძლება სხვა ტიპის დაავადებები გაჩნდეს, იმიტომ რომ მთელ სოფლიოში ჩნდება. ეს საფრთხეები კიდე გრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ სანამ შემოვიდოდით თქვენ გადაცემაზე, ვსაუბრობდით ერთ-ერთ ძალიან საშიშ დაავადებაზე, რომელსაც ცოფი ქვია. და ის რო ცხოველებში ეს ჯერ კიდე არსებობს საქართველოში და არის პრობლემებია და ვეტერინარული სამსახურები ძალიან მძიმე მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვეტერინარია გადავიყვანეთ ფაქტიურად კერძო საკუთრებაში და სახელმწიფო ძალიან ასე ვთქვათ მცირე დაფინანსებით არის ამ შემთხვევაში და საერთოდ არ ერევა და აქედან მოდის ძალიან დიდი საფრთხეები, რომელიც უნდა არსებობს ზოგადად და კლიმატის ცვლილების ფონზე საერთოდ იცვლება სიტუაცია. ამას თავისთავად ძალიან დიდი სახელმწიფო პროგრამები ჭირდება იმისთვის, რომ უსაფრთხოება იყოს გარანტირებული. ეს მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ მაინც ვთვლით, რომ ჯერთი ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ეს გადაცემა დაიწყეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემთვის არის მაგალითად ახალი, რაც ხდება ლაბორატორიის გარშემო და მითქმა-მოთქმა არ უნდა იყოს ასეთ თემებზე. ყველამ ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რა ხდება და რა დონის საფრთხე არსებობს, რომ არ იყოს შემდგომი დილენტანტური მიდგომები აი ამ საკითხზე რა. გეთახვით, აი ახლა ერთი პატარა სიუჟეტი მინდა შემოგთავაზოთ, მესამე სიუჟეტი თუ შეიძლება. Вспышка опасного заболевания в Грузии с диагнозом энтеровирусный менингит. В одной из столичных клиник госпитализированы 53 ребенка. Начальные школы и детские сады в Тбилиси закрыты. Там проводят срочную санитарную обработку. В кабинетах вместо ребят сотрудники санэпидемстанции. Они проводят дезинфекцию. В этом учебном заведении случаев заболеваний не было. Но приказ Минздрава о прекращении занятий до 27 мая касается всех. Ученики начальной школы и воспитанники детских садов сейчас дома. Это приказ Министерства образования. Сегодня мы завершим дезинфекцию, а в воскресенье и понедельник будем проветривать здание, чтобы полностью возобновить учебный процесс уже во вторник. В стране уже поползли слухи. Вспышка менингита – вина американцев. На окраине Тбилиси вот уже несколько лет действует лаборатория имени Ричарда Лугара. Ее иностранных сотрудников не раз обвиняли в специальном распространении различных инфекций, якобы с целью их изучения на жителях Грузии.
Возникновение заболевания никак не связано с этой лабораторией. Эпидемиологи считают, что учащение случаев менингита не вызвано внешними факторами, а лишь свойства этого вируса. Мы проводим полноценный мониторинг и примем те решения, с помощью которых наше население будет максимально защищено. Талиан карки магалити иго эхла моқванили сторед имиси ро. Чвен вар конуда эс лаборатория да ише садреблуби ра чвени гуак. Эс эпидемия исе рогорц ткват мерац махсос болос иго эгети диди 80-ян цлебши дарчебода исе ро экимебс эцодинебадос ро рагаца менингитеби иго. Зустат пирвели аватқофеби ро шевида меоре месаме дге чвен конда диагнози ро эс иго энтеровируси. Мы экусе, мы шуде дрес, когда диагнозируется его эховирусит гамотоули, эхо оздаторметы вирусит гамотоули, холошем деградесат секвенирева гавакетутану генебишева даре тертманец, гамоваркуетру, если его чинури эхо оздаторметы вируси, ромелиц имаве период чиродесат чвентан гауцелда, гауцелда Европис рамодениме кваганаши. Ану, ам лаборатория могут сторить имя сейчас это было, чего? Эсквала перед такой досеги, рахтебота, сайданшему вида вируси, рогургалцелдебота вируси, рапрогнозешеле бода копилико, ай эсаре сторить исро, чего дреше гуле, далиан мартиват, рамудени меткват, саатепши да дреши даусват диагнозы, не бисмири, ацки шеле бакуяка наши могте саптхе, ткват из ту эс чвения, ту эс шемутанилия. Имто акт талиенцет, магалитат секвенсери куя, ну геном срат чипраус, эртерти удзвиреси рат зигдгасас, откат аппаратура эсари, генис гашипруа шегуилия бактериис вирусис, да уцептма эс чвения, ту эс сагацедан шемовида уцходан. Да, майнц рато мохта, эсром, а эсет япеткема мохта машина, ям. Ну, эти эпидемии уголцелеба сам сухарот, энтеровирус, ярис, исвирус, ромели, залиан, ратой его расколебс урчит, что он сад сигенист, если бы дать свой патарабавший, то что сколаши, ставла машин, а их делам холод, патарабавший, бы сад уж дидеби да диоден, дид шейлеба оставлю рухе. Дидеби цагар да диоден. Хомаре, дид шейлеба оставлю рухе, луна да ибанус. Патарабс, ке оставлю рухе, луна да ибанус, мара шейлеба майнцар да ибанус. Да, если энтеровирус, залиан, адвилат гададис. Ай, элементарный хигиенный тесебис, да усвоилобит. Ахлара, айцавен. Патано? Ахла, айцавен. Ай, сакмаци машиаро, рудесац вируси, эртхелмайнц, мохдеба, а сет гаремоши, да если газапхули, рудесац сакмаут партот галцел, да машин чуем конда, да ахлобит, атазе метишем тхуева и косул, ахтерили, да, ам энтеровирусулис. Чем я говорю, игиве период, чем я говорю, делянди диапет кеба его чтило это сечи, игиве период, делянди диапет кеба его Белоруссия ши, да Европис рамондени ме куяна ши. Сам сухарот инфекция, сахасиате асети, тависе буреба, ром шеидлеба, уцеп, а если гаурцел тес, да дирицадат паушта коллективе ши. Первые мизези, хотя шорис, амиси дадгене, а сет куат суп. Первые мизези сайдани ко сам сухарот. А рату член, а рамет член хо кавшири конда амдрос куат член коллегептан чинетитан датске були, Америки дам таре були. Сам сухарот верцертма тависк тераниши верде дадгене, ма чорис верц Америкелема верц чинелема. Андрей ко первый сухаро. Эхла цари гавцеле були гаркуоли крепи, роман энтеровирусы. Ар, эхла энтеровирусы арари. А энтеровирусы арари, мара нишне бия. Эхла арис, норовирусы, запхулис периодчи, а эхла цотацот норовирусы киде мокоеба. Эхла ра цари, ткват, твилиши ра цдадис, эхла гациебе би ра цари. Дирита да тари риновирусы би, да респиратору сенситивры вирусы би. Айамас эхла ра сац певам, боб, атителистин мевер витхоти. Вегетодит, что рагаца вирусы биари, ромелиц амаз гавстко, ма рехла шемилия, дабишко. Ага, еще савлили гавстко. Ес, намдюла тесари. Ма, эти проблема гавцелебиса эпидемии, срац чуэн да сам цухарот верхер хтеба, сакартвелоши, эсари, мартла хелебис дабана марто арари. Мы махсус патре утмендесма, эртхал мкитха шейлеба туара картвелебс вастал утхелис дабана, ой, митору, роца,
практикула ძალიან ბევრ სკოლას აქვს ეს პრობლემა და აქვს მარტივი მიზეზის გამო. წყალი იმდენად ძვირია ამ სკოლებისთვის, რომ ძალიან ბევრი დირექტორი წყვიტავს, წყალს კეტავს 2 საათის შემდეგ და ეს ნიშნავს იმას, რომ ხელის დაბანის საშუალება ბავშვს თუ დარჩა სკოლაში აღარ აქვს, ეს ერთი. მეორე, თვითონ სანიტარული წერტილები, სადაც ხდება ბავშვების შეყვანა და გამოყვანა, ისე კარგი იქნებოდა, რომ ვიღაცა შეემოწმებია რა მდგომარეობაშია თვითონ სკოლაში. ეს არასოდეს არ ყოფილა მოწესრიგებული, მაგრამ ბავშვებთან მიმართებაში არის ყველაზე პრობლემატური. Да, ძალიან ბევრ შემთხვევაში უბრალოდ არ ირეცხება ისე დოზაზე და არ ხდება მუდმივი თვალყური, რა ხდება შიგნით. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც განათლების სისტემას აქვს, სკოლებს განსაკუთრებით, არის ის, რომ ეს არ არის მოწესრიგებული. სოფლებში საერთოდ კატასტროფულ მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ბავშვებს უწევს გარეთ გასვლა და საერთოდ ხელის დაბანაზე ლაპარაკის ერთმეტია იქა, იმიტომ რომ შეიძლება ვედრო კონდეთ ან რაღაცაში სივრცეში აქვს ჩენახული წყალი, რომელსაც ეს ადამიანები იყენებენ. ამ დროს შეიძლება გავცელდეს, ნამდვილად შეიძლება, მაგრამ არა პირობების უქონლობა და ჩვევების უქონლობა, განსაკუთრებით ჩვევა, პირობით და ჩვევა, ორივე მნიშვნელოვანია. ორივე პრობლემა ზემატება ერთმანეთს და თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ბატონო ვალერი, რომ მე ვთვლი, რომ ნებისმიერ სიტუაციაში ყოველთვის ძალიან მთხილად უნდა იყოს მოსახლეობა ესეთ მომენტში და უნდა იყოს ძალიან, აი, ჭორებს აყოლილი ნამდვილად არ შეიძლება, მაგრამ სისუფთავე რომ უნდა დავიცვათ, ეს ფაქტია. იმიტომ ხო არ შეიძლება ყველგან ნაკავიგვეყარო. ბატონო ვალერი, ვაპატეთ, გაწვეტინებთ, აი, სწორედ დაახლოებით მაგ პერიოდის მერე იყო ჩვენ, გარდა იმისა, რომ ეს ან ორი ტერმინით ხასიათდება, ლაბორატორია, ბიოუსაფრთხოება და ბიოდაცვა. ბიოუსაფრთხოება არის, რომ ასე თქვა, დაიცვა ადამიანი მომუშავე იმ ბაქტერია და ვირუსისგან, ხოლო ბიოდაცვა არის, რომ ბაქტერია და ვირუსი დაიცვა ადამიანისგან. ანუ ვიღაცამ რომ მოინდომოს თქვა შემოჭრა და რაღაცა, ან დაცული უნდა იყოს იქაურობა კარგად. Ну, ორივე მხარე აქ უმაღლეს დონეზე გვაქვს ნამდვილად ლუგარი სენში, მაგრამ გავაკეთეთ გამონაკლისით ჩვენ ჟურნალისტებსაც კი რო ვუშვებთ ხოლმე, ну, ვაღებინებთ ძალიან ესეთ, რატომ აი ხარ თავისი უსაფრთხოების ელემენტარული მოთხოვნა თემ სოფლიოში იცვება, რომ თქვა იგივე სად არის სათვალთვალო კამერები განლაგებული, რომელიც თქვა რაღაცა რომ მოხდეს შიგნით, სად არის თქვა რაღაც ადგილები ვიღაცამ რომ მოინდომოს თქვა გარედან შეღწევა, ხო? რუსეთის ტელევიზია დაუშვით. დაუშვეს ამ თემას მეორე, ბატონო ბატა, ბოდიში ხთი უნდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის განკუთვნილი პირველი ნაწილი დამთავრდა, ჩვენ კიდე ერთი ამდენი დრო გვაქვს. მე მეორე ნაწილს დავიწყებ შეკითხვით. ხომ არ ტარდება საქართველოს მოსახლეობაზე გარკვეული ექსპერიმენტები და ამაში ხომ არ არის ჩართული რაღაცნაირად ეს ლაბორატორია? 10 წუთით შევისვენებ და დაგიბრუნდებით.